ვაგრძელებთ მოგზაური დღიურის ვიეტნამური თავგადასავლების შევსებას. დღეს ორი საინტერესო ადგილი უნდა მოვინახულოთ. ძღოლი დავიქირავეთ, რათა მანქანით სწრაფად და კომფორტულად მივსულიყავით. მანქანაში ჩასხდომის შემდეგ დაჟინებით გთხოვა, გზად გავჩერებულიყავით და ტრადიციული საუზმე დაგვეგემოვნებინა. ჩვენც უარი ვერ უთხარით. სამხრეთ ვიეტნამური საუზმე შემდეგნაირად მზადდება. შეშის ღუმელზე აცხელებენ კეთს, ჯერ პატარა კრევეტებს დებენ და ბრინჯის ფქვილისგან დამზადებულ თხელი ცომის მასას ასხამენ. მალევე მზადდება. ბრინჯის თხელ ფურცლებში ახვევენ გამომცხვარ კრევეტიან ბლინს და ამატებენ სხვადასხვა მწვანილს გემოვნების მიხედვით. ბრინჯის ფურცლის როლი მზადდება გაცხელებულ ტაფაზე და შედგება ბრინჯის ფქვილის ნარევისგან, ტაპიოკას სახამებლისგან და მარილისგან. როგორც ჩვენმა მძღოლმა იენმა გვითხრა, ვიეტნამელები სახლში არ საუზმობენ. ქუჩაში კვება ერთგვარი ტრადიცია, ვინაიდან სწრაფია და იაფი. დაახლოებით $1 დაჯდა ჩვენი საუზმე. კიდევ ერთი ტრადიცია ყავის დალევაა, ამიტომ ერთხელ შევჩერდით, დავლიეთ ყავა და განვაგრძობთ გზას. დაახლოებით 2 საათიანი მგზავრობის შემდეგ ჩამოვედით მისონში. დავაპარკინგეთ მანქანა და შევიძინეთ ბილეთები. ერთი ბილეთის საფასური დაახლოებით 18 ლარია. შემოვედით უკვე მისონის ტერიტორიაზე. გავიერეთ ყველანაირი შემოწმება და ახლა მოვედით იმ ადგილას, საიდანაც ელექტრომანქანებით უკვე წავალთ უმთავრეს ადგილზე მისონის. ელექტრომანქანით 5-7 წუთი დაგვჭირდება დანიშნულების ადგილზე მისასვლელად, საიდანაც უკვე ფეხით გავაგრძელებ გზას. ჩვენ ვართ ახლა აქ, სადამდეც მოგვიყვანა ავტობუსმა. ალბათ რეულზე უნდა წავიდეთ, ხო, ქვემო და როგორც აქ არის? ეგრეაჯობებს, კი. მთლიანობაში 1 კილომეტრი არის სასიარულო. გადაგზა ხვდება ისეთი შენობები, რომლებიც ფაქტობრივად დანგრეულია და რაც გადარჩა მაქსიმალურად ცდილობენ გაამაგრონ და შეყუდებული აქვს რკინის ბოძები. ჯერ დილის 10 საათია, მაგრამ უკვე გაუსაძლისი სიცხეა. მაღალი ტენიანობაა და ნიავით საერთოდ არ იძურის. ამის გამო სიარული ცოტა გვიძნელდება, მაგრამ გარშემო იმდენად შთამბეჭდავი ბუნება და არქიტექტურა მსხვერპლის გაღებად ღირს. ეს არის ნანდი. ნანდი არის კარიბჭის მცველი ხარი. ძირითადად დგას ხოლმე შივას ტაძრის შესასვლელთან. ტაძრებს, ცხოველთა ძეგლებს ფაქტობრივად ფეხის ყოველ ნაბიჯზე ვხვდებით. ხალხის სიმრავლის მიუხედავად მაინც ვახერხებთ თითოეული ძეგლის ახლოდან დათვალიერებას. მე-13 საუკუნეებში ამ რეგიონში ჩამფას სამეფო არსებობდა. მათი რელიგია იყო ინდუიზმი. მიუხედავად იმისა, რომ ბუდიზმიც მალე შემოვიდა ამ ტერიტორიაზე, სამეფომ არ შეიცვალა თავისი რელიგია. ეს ტაძრები და კოშკებიც უშუალოდ ამ პერიოდში არის აშენებული. 9-10 საუკუნის განმავლობაში ნელ-ნელა ემატებოდა და დიდდებოდა. ჩ
ჩამპა სამეფო უმნიშვნელოვანესი მოვლენა იყო სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის პოლიტიკურ და კულტურულ ისტორიაში. მისი ნაკვალევი ყველაზე კარგად ამ ადგილის ნანგრევებშია შემონახული. მისონის ნაკრძალი მოიცავს 71 ძეგლს, რომელთა განლაგებას თავისი დატვირთვა აქვს. ძეგლების დიდი ნაწილი კონსერვირებულია კვლევებისთვის, რაც შემდგომში კიდევ უფრო მეტ შუქს მოჰფენს ჩამპა სამეფოს არსებობის მთელ პერიოდს. მისონის ძეგლები 20 საუკუნის დასაწყისში ფრანგმა არქეოლოგებმა აღმოაჩინეს. მას შემდეგ არქეოლოგიური სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ჩამპას სამეფოს სულიერ სათავეში ინდუიზმი იდგა. ეს ნათლად ჩანს მისონის თამბეჭდავი კოშკებისა და ტაძრების ნანგრევებში, რომელიც იყო ჩამპას სამეფოს რელიგიური და პოლიტიკური დედაქალაქი თავისი არსებობის უმეტეს დროს. ტაძრის ტერიტორიაზე გადაადგილებისას ხვდებით სხვადასხვანაირ დაგეგმარებას, რაც განპირობებული იყო თითოეული შენობის ფუნქციიდან გამომდინარე. ლიანა დეს კომპლექსი იყო სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილას, ვინაიდან ის მდებარეობს ბორძე და გარშემო დაცული იყო ყველანაირი საფრთხისგან. სწორედ ეს ადგილია მდინარე ტუბონის სათავე, რომელიც მაშინდელ ჩამპას სამეფოს ტერიტორიას მთლიანად კვეთდა და ჩადიოდა და დღემდე ჩადის სამხრეთ ჩინეთის ზღვაში. ზოგიერთი ტაძარი საგამოფენო სივრცის ფუნქციას ასრულებს. აქ ვნახულობთ სხვადასხვა არტეფაქტს, ბარელიეფებს, წარწერიან ქვებს და ასე შემდეგ. ეს კომპლექსი მისონის ცივილიზაციის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაგებობაა. ტაძარ კოშკების არქიტექტურა დაპირთულია სიმბოლოებით, მაგალითად მეროსმთის სიდიადე და სიწმინდე, რომელიც სამყაროს ცენტრია და ღმერთების მითიური წმინდა სახლი. შენობები აგებულია გამომწვარი აგურით და ქვის სვეტებით, მორთულია ქვიშაქვის ბარელიეფებით, რომლებიც ასახავს სცენებს ინდუისტური მითოლოგიიდან. ეს ადგილი ჩამპას ხალხის უმაღლესი საინჟინრო უნარების მტკიცებულებაა, ხოლო კოშკ-ტაძრების დახვეწილი იკონოგრაფია და სიმბოლიზმი ასახავს ჩამპას რელიგიური შინაარსისა და მაღალი განვითარების დონეს. ნახმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. უაღრესად საინტერესო და შთამბეჭდავი ადგილია. ვიეტნამში მოგზაურობისას ყველას გირჩევთ ამ ადგილის მონახულებას. ახლა კი დროა უკან დავბრუნდეთ და შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ გავემართოთ. სონიდან ბანახილცამდე მგზავრობას 1 საათი სჭირდება. მანქანებს ბოლო პუნქტამდე არ უშვებენ, ამიტომ პარკინგზე გავაჩერებთ. აქედან შესასვლელამდე ტურისტებს უფასო ავტობუსი ემსახურება. ავტობუსიდან ჩამოსვლისთანავე ადგილობრივი გიდები გვხვდებიან და გვთავაზობენ ბილეთების ასორტიმენტს. ფასები განსხვავდება ღირსშესანიშნაობების მიხედვით. მოვედით ბანახილსის კურორტზე. ეს კურორტი ძალიან ცნობილი იყო 1919 წელს, როდესაც აქ ფრანგმა კოლონისტებმა ააშენეს დასასვენებელი ადგილი. რადგან საკმაოდ მაღლა მდებარეობს 1500 მეტრის სიმაღლეზე, იქ რა თქმა უნდა უფრო ბევრად გრილი ამინდი არის და ბევრად კარგი დასასვენებელი გარემო. ძალიან პოპულარული ადგილი გახდა არა მარტო ფრანგებში, არამედ ვიეტნამელებშიც. შევიძინეთ უკვე ბილეთები. გვაქვს რუკა, საკმაოდ დიდი ადგილი არის დასათვალიერებელი და იმედია მოვასწრებთ დაღამებამდე. წავედით. ო
ულამაზესი გარემოა თავისი შენობებით და მომნუსხველი ხედებით. ახლა მთავარია საბაგიროს გამშვი პუნქტს დროულად მივაკნოთ. ცოტა ძებნის შემდეგ რიგი დავიკავეთ. საკმაოდ ბევრი ადამიანია, თუმცა ბილეთებს სწრაფად ამოწმებენ. მალე ჩავსხედით და დავიძარით მთებისკენ. აუდიო არ ძალიან კარგი ხედები იშლება და არაჩვეულებრივი უნებაა ჩვენ გარშემო. ფრანგული გავლენა არის ძალიან დიდი ზოგადად. მათ შორის გაჩერებებზე, რომელსაც გავივლით, მათ შორის სახელები არის ბორდო, მარსელი, ლუვრი და ასე შემდეგ. სულ სამი გამოსაშვები პუნქტია. ჩვენ ავიღეთ ხუანის პუნქტი, რომელიც აგვიყვანს მთავარ სანახაობასთან, ჩვენაც გვაინტერესებს. იქამ დახლობით დაგჭირდება 20 წუთი და მანამდე დავთხოვდი ხედები. ეს საბაგირო მსოფლიოში ყველაზე გრძელია. მისი სიგრძე 5800 მეტრამდეა. მთელ პერიმეტრზე სულ 10 გაჩერებაა, რომელთაც სხვადასხვა მიმართულებით ავკავებთ. ეს არის ბანა ჰილსის ყველაზე პოპულარული ადგილი, ოქროს ხიდი. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი ხალხი მოძრაობს აქ. 2018 წელს აშენდა, ახალი არის, ანუ არანაირი ისტორიული დატვირთვა არ აქვს, მაგრამ ეგრევე პოპულარული გახდა და სოფლიოდან ყველა აბსოლუტურად, ვინც კი ჩამოდის ვიეტნამში, აუცილებლად ნახულობს ამ ადგილს. ჩვენც არ ჩამოვრჩით და რა თქმა უნდა მოვედით დასათვალიერებლად. და მაქსიმალურად ბევრი ადგილი დავათვალიეროთ. იმდენად მომნუსხველი გარემოა, საათობით შეიძლება თკბობა და დროის შეგრძნების დაკარგვა. ამ დროს მნიშვნელოვანია დროის კონტროლი. მარსელის სადგურიდან რაც გავიარეთ ფეხით, მივედით გაჩერება ბორდოზე, საიდანაც ამოვედით უკვე ლურში, რაც მარტივად მისახვედრია თუ გავითვალისწინებთ ჩემს უკან არსებული ხედით. როდესაც მისონიდან აქ მოდიხარ, რა თქმა უნდა, კონტრასტი საკმაოდ დიდია, მაგრამ ფიქრობთ, მაინც ძალიან ლამაზია, იმედად მასშტაბურია და იმდენი ადამიანი მოძრაობს აქ, ამდენი ტურისტი ჯერ ვიეტნამში არსად არ გვინახავს, რაც რა თქმა უნდა ამ ადგილის პოპულარობაზე მეტყველებს. გარდა საბაგიროსი, აქ ერთგვარი ტრამვაითა შეიძლება გადაადგილება. ცოტა რთული მისაგნებია, მაგრამ მოვედით და ველოდებით გასვლას. ჰაერში მოძრავ ტრამვაის გავს, რომელიც ატრაქციონის შეგრძნებას ტოვებს. ბანა ჰილსი აქედან სხვა რაკურსით დავინახეთ. უნდა აღვნიშნოთ, რომ მომსახურე პერსონალი განსაკუთრებულად ყურადღებიანია, ყველა გვესალმება და დახმარებას გვთავაზობს. ძალიან ტერიტორიაზე ვხვდებით როგორც ევროპულ, ისე აზიურ არქიტექტურას. შესაბამისად, ბუდისტურ და ქრისტიანულ ტაძრებს.
მართალი ევროპული ნაწილი ულამაზესია, მაგრამ ჩვენ უფრო მეტად აზიური ნაწილი გვაინტერესებს. მიუხედავად იმისა, რომ უკვე ბევრი აზიური არქიტექტურული ძეგლი თუ ტაძარი მოვინახულეთ, მაინც აღფრთოვანებულები ვართ. Ვიარეთ კარგად ყველაფერი, იმაზე დიდი აღმოჩნდა, ვიდრე ჩვენ გვეგონა, ძალიან მასშტაბურია და ალბათ ბოლომდე რომ კარგად დაათვალდე, რომ ერთი სრული დღე გჭირდება, მაგრამ ჩვენ მხოლოდ 2-3 საათი ქონდა და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ სწრაფად გვგვენახულებინა ყველაფერი. ბოლოს მოვედით ამ ადგილას, რომელიც არის რესტორანი, იმიტომ რომ ბილეთი საფასურში შედის კვებაც. ისეთი საოცარი კვება არის, არ აქვს მნიშვნელობა ვეგეტარიანელი ხარ, თევზის მოყვარული, ზოგადად ზღვის პროდუქტის, ხორცის თუ ნებისმიერი სახის, ყველანაირი სახის საკვებია, სასმელები და მოკლედ კარგი ლაშქრობის თუ მოგზაურობის შემდეგ შეგიძლია მოხვდეთ აქ, კარგად ისადილოთ და მე უკვე დაბრუნდეთ სახლში. ნოყიერი ვახშმის და ცოტა გართობის შემდეგ დროა უკან დავბრუნდით. საღამოს 6 საათის შემდეგ საბაგირო გრაფიკით მუშაობს. შობს თადარიგი დავიჭიროთ, ვინაიდან დაბლა ჩასვლის უამრავი მსურველია. შევხვდით ჩვენს მძღოლს და გავაშურეთ ჩულაისკენ. ვინაიდან ჩვენმა ახალმა მეგობარმა აკაურმა გვირჩია ამ პატარა ქალაქის ნახვა, ჩვენც რა თქმა უნდა თხოვეთ რომ შემოგვევლო და შემოგვიყვანა. ეს არის ძალიან პატარა დასახლება ჰოიანი, რაც ითარგმნება როგორც შეხვედრისთვის მშვიდი ადგილი. მე-19 საუკუნეებში ეს იყო ძალიან ძლიერი განვითარებული სავაჭრო პორტი და იმის შემდეგ რაც არის აღშენებული სახლები, ყველაფერი იმ დროით თარიღდება. ასევე არის ძველი იაპონური ხიდი მე-16 საუკუნის, რომელიც თურმე უკვე აი სადღაც 8 საათზე იკეტება და შეუძლებელი არის სამწუხაროდ მისი ნახვა. თუმცა დაგვეთანხმებით, რომ ძალიან ლამაზი არის და ეს პატარ-პატარა ნავები თავისი ლამაზი ფერადი განათებებით ძალიან ლამაზია. გული გწყდება, რომ უფრო მეტი დრო არ ქონდა ამ ქალაქის დასათვალიერებლად, მაგრამ ძალიან ნაყოფიერი დღე გამოგვივიდა. შთაბეჭდილებებით ახსავსე ბრუნდებით სასტუმროში. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება. შემდეგ გადაცემაში ვიეტნამის დედაქალაქ ჰანოიში შევხვდებით. არ გამოტოვოთ.